Oke, sanırım koyular. Binarim tavruba. Tavruba არის ხალხისგან დაქირავებული ადამიანი. Ჩვენ ყველანი, როდესაც მივიდივართ არჩევნებზე, ვქირაობთ ჩვენ თავრობას. ეს უნდა გაიგოს იმ ადამიანმა, ვის თავრობაში ხდება. ჩვენ ვირჩევთ მას და ჩვენი გადასახადებიდან ვუხდით მას ხელფას. იმის მაგივრად, რომ მან ეს დააფასოს, ის როგორც კი მოდის თავრობაში, იმატებს დანამატებს, ხელფას იზდის და ხალხი ავიწყდება. ძალიან ბევრი მიმჟელეთ თელმა გუნდმა. Vin შეიძლება და ყოფილიყო ამ ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატი ჩვენგან. Vindoda ar ყოფილიყო ისეთი ადამიანი, ვინც ძველ დიდებას დაუბრუნებს ამ ქალაქს. ბატონი კოტე კემულარია. ფოთი ევროპული უძველესი ცივილიზაციის სახელოვანი ნაწილი იყო თქვენ კარგად მოხსენებით. ფოთი წინა საუკუნის უმნიშვნელოვანესი საზღვაო ჭიშკარი გახლავთ. ის ახლაც გამორჩეული შესაძლებლობების საზღვაო პორტია, როგორც შავი ზღვის, ასევე ხმელთაშუა ზღვის მთლიან აუზში. ამ ძალიან მძლავრი გუნდის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია შეცვალოთ ხელისუფლება საქართველოში. პირველი და უმნიშვნელოვანესი იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა, რომლის ხერხემალი იქნება რაიონების, ქალაქების, მერების, გამგებლების და საკრებულოების ფინანსური დამოუკიდებლობა. თქვენს მიერ გადახდილი გადასახადების დიდი ნაწილი დაარჩება ხალხს, დაარჩება თქვენს რაიონს და თქვენ შეგეძლებათ გადაწყვიტოთ თქვენი სკოლების, წყალმომარაგების თუ გაზგაყვანილობის და გზების და კომუნიკაციების ბედი.